ლავში ნიკო სულხანიშვილის სახელობის სამუსიკო სასწავლებელში ქართული კლასიკური მუსიკის საღამოების რიგით მესამე კონცერტი გაიმართა. შესრულდა 3 პიესა სიმებიანი ორკესტრისთვის. კონცერტების სერია კომპანია კლასიკური მუსიკა საქართველოს რეგიონებისა და ილია ჭავჭავაძის სახელობის ქართული ეროვნული ბიბლიოთეკის ორგანიზებით ტარდება. პროექტის მიზანი ქართული კლასიკური მუსიკის პოპულარიზაციაა. პროექტი, რომელიც ეძღვნება ქართულ კომპოზიტორთა ნაწარმოებებს, მათ პოპულარიზაციას და საქართველოში მცხოვრები ქართველი მუსიკოს შემსრულებლების გაერთიანებას. ჩვენ უკვე ჩავატარეთ თბილისში 2 კონცერტი, რომელმაც ძალიან დიდი წარმატებით ჩაიარა. ძალიან მიხარია, რომ მთელი წელი გაგრძელდება ეს ფესტივალი არა მხოლოდ თბილისში, არამედ სხვადასხვა ქალაქებში, მთელი საქართველო იქნება ჩართული. ეს პროექტი მოიცავს სხვადასხვა ჟანრს, გაცოცხლდება ძველი კომპოზიტორების ნაწარმოებები და ასევე რაც არ შესრულებულა საქართველოში. მიხარია, რომ ძალიან ბევრი ბავშვი ესწრება ამ კონცერტს და დაინტერესებულია ქართული მუსიკით. ესეთი შერწყმა დიდი მუსიკოსების და მომავალი თაობის ფიქრობ, რომ აუცილებლად ძალიან კარგ შედეგებამდე მიგვიყვანს. თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის